ყველა დანიშნულების ადგილიდან, რომლებიც კაცობრიობამ გამოსაკვლევად აირჩია, არც ერთი არ არის იმდენად შემზარავი და ამავდროულად მშვენიერი, როგორც ჩვენი სიცოცხლის და ენერგიის წყარო. დიახ, ეს დანიშნულების ადგილი არის უზარმაზარი სფერო, ჩვენი დედა ვარსკვლავი, ჩვენი მზე. საოცარი ვარსკვლავი, რომელმაც ჩვენი სისტემა მოაკოწიცა, გაზარდა პლანეტები და სიცოცხლე შეინარჩუნა. დედა ვარსკვლავი, რომელიც ამ მომენტშიც კი ჩვენს სისტემას იცავს, პლანეტას ათბობს, სიცოცხლეს ინარჩუნებს და მზის სისტემის საზღვრებთან დიდ დამცავ ფარს ავლებს, რომლითაც ჩვენ გალაქტიკაში ისევ მოძრაობთ, რომ ვერც ვგებულობთ ვერაფერს, რადგან რეალურად ჩვენი მზის სისტემა საოცარ ბრძოლაში არის ჩართული, თუმცა ჩვენს დაცვას ის საკმაოდ კარგად ახერხებს. ეს არის კოსმოსწავლე ეპიზოდი 26 და დღეს ჩვენ ერთი მშვენიერი ვარსკვლავის სიცოცხლეს გავეცნობით და მის უზარმაზარ სცენას ვიხილავთ. როგორც ვთქვი, ის იმდენად შემზარავია, რამდენადაც მშვენიერია. მის ჩვეულებრივ ამოფრქვევას კოსმოსში მილიონობით კილომეტრის გავლა შეუძლია. თუმცა ამ ძლევამოსილობასთან ერთად ის არის ერთადერთი მიზეზი, რის გამოც ჩვენი პლანეტა არის ცოცხალი, რის გამოც ბუნება სუნთქავს და მცენარეები ლაღად არსებობენ, რის გამოც ცხოველები და ცოცხალი ორგანიზმები განაგრძობენ არსებობას. ყველაფერი, რაც ცოცხალია, დაკავშირებულია მზესთან. პირდაპირი მნიშვნელობით მზის გარეშე სიცოცხლე ვერ იარსებებს. ეს ჩვენმა წინაპრებმაც კარგად იცოდნენ. ცივილიზაციის დასაბამიდან მზის როლი უმთავრესი იყო სიცოცხლისთვის. უფრო მეტიც, ადრეც და ეხლაც არსებობენ ადამიანები, რომლისთვისაც მზე არის ღმერთი და რეალურად რომ დაფიქრდე, ის, ვინც სიცოცხლეს გინარჩუნებს, რა თქმა უნდა ღმერთი გამოდის. მოდი ახლა კი სურათი უფრო გავადიდოთ და რამდენიმე ნაბიჯით უკან გავიწიოთ, რადგან უფრო კარგად დავინახოთ სამყარო. ჩვენი მზე, ჩვენი დედა ვარსკვლავი ერთ-ერთია იმ ასობით მილიარდი ვარსკვლავიდან, რომლებიც ირმის ნახტომის გალაქტიკაში არიან დასახლებულები. ჩვენთვის მზე ძალიან განსაკუთრებული ვარსკვლავია. ის არის ერთადერთი და უნიკალური. რა თქმა უნდა, ჩვენს მზის სისტემაში არსებობს 8 პლანეტა, რომლებსაც უამრავი ასობით თანამგზავრი გააჩნიათ, მათ შორის ჩვენი დედამიწის მთვარეც. სისტემის ნაწილები არიან ასევე ის ასობით ათასი ასტეროიდები, რომლებიც სარტყელში ორბიტირებენ, და ასევე ის ტრილიონობით კომეტები და სხვა სხეულები, რომლებიც მზის გარშემო ბრუნავენ. ყველაფერი მრავლად არის, თუმცა მზე არის მხოლოდ ერთი. ის უზომოდ ძლიერია, მისი გავლენა რომ არა ეს პლანეტები, კომეტები, ასტეროიდები არც იარსებებდნენ და ყველა მათგანი თავისუფალი ვარდნის პროცესში ზოგი სად და ზოგი სად იქნებოდა კაცმა არ იცის. მზეს აქვს გრავიტაციის უზომოდ დიდი გავლენა. მისი გრავიტაცია სივრცეში იმდენად არის ჩამძიმებული, რომ ჩვენი პლანეტა დანარჩენ 7 პლანეტასთან ერთად მის გარშემო ვბრუნავთ და მას მივყვებით. რეალურად გაგახსენებთ ასევე იმასაც, რომ ჩვენ ბრუნვასთან ერთად ასევე მოძრაობთ. მზეზე ვართ დამოკიდებულები, მზე საიდანაც წავა, ყველაფერი მის გარშემო მას გაჰყვება და ეს ყველაფერი საკმაოდ დიდ ტერიტორიას მოიცავს. თუმცა და მაინც ის არის მხოლოდ ერთი და ჩვენ ყველა მისი შვილები, პლანეტები, ასტეროიდები, კომეტები, სატელიტები და ჯუჯა-პლანეტები და კიდევ ის უცნობი სხეულები მის გარშემო ვართ, მისი გავლენის ქვეშ. მზე 1000-ჯერ უფრო მასიურია, ვიდრე მთელი მზის სისტემა ერთად აღებული. მისი გრავიტაციული ველი არის უზომოდ ძლიერი და სწორედ ის იკავებს ყველაფერს მისკენ. სწორედ ის არის სივრცეში იმდენად მძიმე, რომ წარმოიდგინეთ სივრცე ან კოსმოსი როგორც მატრასი და ამ მატრასზე ძალიან მძიმე მზე რომ დავდოთ. მატრასი ჩაიწევს და მის გარშემო პატარა ბურთულები რომ დავალაგოთ პლანეტების სახით. ყველა მათგანი მის გარშემო დაიწყებს ტრიალს. სადაც არ უნდა იყოთ მზის სისტემაში, მისი ცენტრი არის იქ, სადაც არის თვითონ მზე. 4 საუკუნის წინ იტალიელმა ასტრონომმა გალილეო გალილეიმ
დარწმუნებით იცოდა, რომ მზე იყო მზის სისტემის ცენტრი და არა დედამიწა. იმ პერიოდში ყველაზე ეგონა, რომ დედამიწა იყო სამყაროს ცენტრი და მის გარშემო ბრუნავდა ყველაფერი, მათ შორის მზეც. თუმცა ეს არ იყო სწორი და მხოლოდ გალილეომ იცოდა, რომ ეს ასე არ იყო. მან მისი თეორიის დამტკიცება სცადა, რომ დაეცვა მისი აზრი. ასევე გალილეო იყო პირველი ადამიანი, ვინც ტელესკოპი მზეს დაუმიზნა. ამით მან კიდევ ერთი საოცარი აღმოჩენა გააკეთა. მან მზის ლაქები დაინახა. ბნელი და მუქი ლაქები, რომლებიც მზეზე დრო და დრო ჩნდებოდნენ და მის ზედაპირზე ადგილებს იცვლიდნენ. და ღრმა დაკვირვებების შემდეგ დადგინდა, რომ ლაქები წლების მერე, როდესაც პიკს მიაღწევენ და მზის ყველა რეგიონს მოიცავენ, შემდეგ ძალიან ეფექტურად იწყებენ გაქრობას და ეს ხდება სისტემატიურად. როდესაც მზეს სათანადო ფილტრაციით ვაკვირდებით, ყველაზე უეცარი ხილული ნიშანი მისი ლაქებია, რომლებიც კარგად გამოკვეთილი ზედაპირის ნაწილია და ბევრად მუქია, ვიდრე მათ გარშემო მყოფი გარემო. რადგან მათი ტემპერატურა დაბალია, მზის ლაქები ინტენსიური მაგნიტური აქტივობების ის რეგიონია, სადაც კონვექცია შეჩერებულია ძლიერი მაგნიტური ველების მიერ, რომელიც ამცირებს ენერგიის გადატანას ცხელი შიდა ნაწილებიდან ზედაპირამდე. მაგნიტური ველი გვირგვინს ძალიან აცხელებს, რის შედეგადაც წარმოიქმნება აქტიური რეგიონები, რომლებიც ინტენსიური მზიური ამოფრქვევებისა და გვირგვინული მასის გამოტყორცნის წყაროა. უდიდესი მზის ლაქები შესაძლებელია 10,000-ობით კილომეტრზე იყოს გადაჭიმული. მზის დაკვირვებისათვის ძალიან გვეხმარება ასევე მთვარეც. როდესაც მთვარე მზის წინ აღმოჩნდება, ეს იწვევს მზის სრულ დაბნელებას. მზის სრული დაბნელებისას მზის გვირგვინის დანახვა შეუიარაღებელი თვალითაა შესაძლებელი. მცირე ხნით. მზე კონკრეტულად დაახლოებით 4,6 მილიარდი წლის წინ ჩამოყალიბდა გრავიტაციული კოლაფსით. მატერიის უმეტესობა ცენტრში მოგროვდა, ხოლო დანარჩენი გაბრტყელდა მბრუნავ დისკოდ, რომელიც შემდგომში მზის სისტემა გახდა. ცენტრალური მასა კი დრო და დრო უფრო მკვრივი გახდა. შემდეგ დაიწყო თერმობირთვulis სინთეზი მის ბირთვში. მზე თავის ბირთვში 620 მილიონი ტონა წყალბადის სინთეზს ახდენს თითო წამში. ასევე მინდა გაგახსენოთ, რომ გარდა ამისა, რომ ჩვენ დედამიწაზე მოძრაობთ და დავდივართ, ჩვენი დედამიწაც ამავდროულად მოძრაობს მზის გარშემო. თუმცა ასევე შეგახსენებთ, რომ თვითონ მზეც თავისი ყველა შვილობილი პლანეტით ჩვენი დედამიწის ჩათვლით ირმის ნახტომის გალაქტიკაში მოძრაობს და მიყვება დინებას და თან ძალიან სწრაფად. ამას დამატებული კიდევ ისიც, რომ თვითონ გალაქტიკაც სპირალურად ბრუნავს და მოძრაობს და ამას კიდევ ისიც ემატება, რომ თვითონ სივრცეც ფართოვდება და ძალიან სწრაფად. ამით კი იმის თქმა მინდა, რომ მზე გალაქტიკის ცენტრიდან 24,000 სინათლის წლის დაშორებით მდებარეობს და ჩვენი მზე კოსმოსური მიკროტალღური ფონის შესაბამისად ამ მომენტშიც კი ძალიან სწრაფად 550 კილომეტრი წამში სიჩქარით მოძრაობს გალაქტიკაში. მზიდან დედამიწამდე მისაღწევად სინათლეს დაახლოებით 8 წუთი და 19 წამი სჭირდება. ჩვენი მზე ჯერ კიდევ რამდენიმე მილიარდი წელი იცოცხლებს, თუმცა მაგალითისთვის ის რომ უეცრად ჩაქრეს, ჩვენ ამას 8 წუთის შემდეგ შევიტყობთ. და ამაზე თუ ღრმად დაფიქრდებით, ერთადერთი მიზეზი, რატომაც ხდება ეს, არის ის, რომ ჩვენი კოსმოსი არის უზომოდ დიდი, თვითონ სივრცე არის ძალიან დიდი. ასე რომ თვითონ სინათლესაც კი სჭირდება გარკვეული დრო, რომ ერთი ადგილიდან მეორემდე მიაღწიოს. მზის ენერგიის წყალობით სხვადასხვა ბუნებრივი და სინთეტიკური პროცესი არსებობს, მაგალითად ფოტოსინთეზი, რომელიც მცენარეებისთვისაა დამახასიათებელი. ამ დროს მცენარე მზის ენერგიას შთანთქავს და მას გარდაქმნის ქიმიურ ფორმად. მზის სინათლის შედეგად პირდაპირი გათბობა ან მზის ელემენტების მიერ სითბოს ელექტრულ ენერგიად გარდაქმნა
მრავალ მოწყობილობაში გამოიყენება ელექტროენერგიის ან სხვა სასარგებლო სამუშაოსთვის. ენერგია, რომელიც ნავთობსა და სხვა ნარჩენ საწვავებშია კონცენტრირებული, თავდაპირველად მზის სინათლით ფოტოსინთეზის დახმარებით წარმოიქმნა შორეულ წარსულში. მზის ინტერიერი პირდაპირ დაკვირვებადი არაა და მზეც გაუმჭვირვალეა ელექტრომაგნიტური გამოსხივებისთვის. თუმცა, როგორც სეისმოლოგია მიწის ძვრების მიერ წარმოქმნილ ტალღებს იყენებს დედამიწის შინაგანი სტრუქტურის შესასწავლად, ჰელიოსეისმოლოგია მზის შინაგანი სტრუქტურიდან ამომავალ წნევის ტალღებს იყენებს, რომ განსაზღვროს და თვალსაჩინო გახადოს ვარსკვლავის შიდა სტრუქტურა. მზის კომპიუტერული მოდელირება გამოიყენება თეორიულ იარაღად, რომ გამოკვლეულ იქნეს მისი უფრო ღრმა ფენები. მზის ცხელგარე ატმოსფეროს რეგიონში ხდება იონიზირებული გაზის ძალიან მაღალ ტემპერატურაზე აყვანა. მზის გვირგვინიც ლაქების მსგავსად ყოველთვის ცვალებადია. ეს თვისებები კი იმას მიგვანიშნებს, რომ მზე ენერგიას სხვადასხვა ფორმით აფრქვევს. მეცნიერები წარსულიდან მოყოლებული ცდილობდნენ ამ ენერგიის შესწავლას და კერძოდ გაგებას თუ საიდან მოდის კონკრეტულად ეს უზომოდ დიდი ენერგია. ბუნების და ზოგადად ატომების სტრუქტურამ და კავშირებმა მეცნიერებს მისცა მინიშნება. კითხვა კი იყო შემდეგი: საიდან აქვს მზეს ეს ენერგია? საიდან ან როგორ ანათებს ის? სწორედ ეს კითხვები იყო მეცნიერებისთვის მნიშვნელოვანი. სამყაროში არსებული თითქმის ყველა ვარსკვლავივით, ჩვენი დედა ვარსკვლავი, ჩვენი მზეც, უმეტესად წყალბადისგან შედგება. მზის ზედაპირზე ეს გაზი 5600 გრადუს ცელსიუსზე იწვის და ეს რეაქცია სრულიად საკმარისია იმისთვის, რომ მისი ზედაპირი გაანათოს ღია მოყვითალო ფერში. მაგრამ მზის სიღრმეში თუ ჩავალთ, მისი ბირთვისკენ აქ ტემპერატურა მილიონობით გრადუსამდე ადის და ამ ექსტრემალურ პირობებში წყალბადის ატომები ერთდებიან და ჰელიუმად იქცევიან. ენერგია კი, რომელიც ამ პროცესისგან გამომუშავდება, მზის ბირთვიდან მის ზედაპირამდე საკმაოდ დიდ გზას გადის. ჩვენს საოცარ ვარსკვლავზე ასევე გიგანტური აფეთქებები არსებობს, რომელსაც მზიური ამოფრქვევა ეწოდება და ძალიან მარტივად შეუძლია, რომ ჩვენი ელექტროენერგია და საკომუნიკაციო სისტემები დააზიანოს და სრულიად გათიშოს. რა თქმა უნდა, ბოლო საუკუნეში მეცნიერები მიხვდნენ, რომ თუ გვინდა, რომ უკეთ შევისწავლოთ ჩვენი ვარსკვლავი, მაშინ ჩვენ მას უნდა დავაკვირდეთ კოსმოსიდან, უფრო ახლოდან და სხვა პერსპექტივით. რა თქმა უნდა, რაც დრო გადიოდა, ჩვენ მზეზე ბევრი ინფორმაცია შევიტყვეთ და მისი აქტივობის მრავალი დეტალი გავიგეთ. შემდეგ კი NASA-მ პირველად ისტორიაში ადამიანის მიერ შექმნილი ხომალდი მზესთან წარმოუდგენლად ახლოს მიიყვანა და მასთან კონტაქტი დაამყარა. ეს მოხდა პარკერის მზის ზონდის მეშვეობით. 2021 წლის 28 აპრილს NASA-ს პარკერის მზის ზონდი მზის ატმოსფეროს ზედა ნაწილში, გვირგვინში ჩაეშვა და მასში გაიფრინა. ის არა მხოლოდ გადარჩა, არამედ ადგილზე ჩაატარა გაზომვები და ჯერ არ ნახული მონაცემები მოგვაწოდა მზის სისტემის გულის შესახებ. პარკერის მზის ზონდი 2018 წელს გაუშვეს და ის მზის გვირგვინს შეისწავლეს 7 წლის განმავლობაში. ის 26 ჯერ მივა მზესთან ზედმეტად ახლოს, ანუ პერიფელიონში, რისთვისაც ჯამში ვენერასგან გრავიტაციული დახმარების 7 მანევრს განახორციელებს, რათა სულ უფრო და უფრო ახლოს მივიდეს. მზეს და მის გვირგვინს უკვე 10 წლეულებია ვაკვირდებით და ვიცით, რომ იქ მიმდინარე რაღაც საინტერესო ფიზიკური პროცესები მზის ქარის პლაზმას აცხელებს და აჩქარებს, თუმცა ამ პროცესის შესახებ ჯერ დაზუსტებით არ ვიცით და პარკერისგან წლების განმავლობაში უფრო მეტს შევიტყობთ. 2025 წლისთვის ზონდი ყველაზე ახლოს მივა მზესთან, 690,000 კილომეტր/საათში სიჩქარით, რომელიც სინათლის სიჩქარის 0,074%-ია.
მზის უზომოდ დიდი ძალა და ენერგია ჩვენ შეგვიძლია მის ბევრ თვისებაში დავინახოთ, თუმცა არსებობს ასევე მისი კიდევ ერთი სიძლიერე, რომელსაც ჩვენ ვერ ვხედავთ, მაგრამ მისი უმთავრესი ძალა ნამდვილად არის ის და ეს არის მაგნიტური ველი. რეალურად კი ჩვენს მზის სისტემაში სწორედ მზეს აქვს ყველაზე ძლიერი მაგნიტური ველი და თვითონ არის ყველაზე ძლიერი სხეული ჩვენს კოსმოსურ ეზოში. მოკლედ, ჩვენს მზეს მრავალი ხასიათი აქვს და მათ შორის ერთ-ერთი არის მისი მზიური ამოფრქვევის შემზარავი სიძლიერე. დღეისათვის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ამოფრქვევა მიიჩნევა 2003 წლის 29 ოქტომბრის ხომალდ სოჰოს მიერ დაფიქსირებული ეს უზომოდ დიდი ენერგიის სივრცეში გათავისუფლება, რომელიც მისმა კამერამ დააფიქსირა და ამ ამოფრქვევას ჩვენი სატელიტების გადაწვაც შეუძლია. ნაწილაკები, რომლებიც სოჰოს კამერას ეჯახებიან, ნათლად ასახავს მის სიძლიერეს. ჩვენ რაც მზისგან ვისწავლეთ, არის ის, რომ მზე არ არის იზოლირებული მარტოსული ვარსკვლავი, არამედ ის არის მთავარი ფუძე ჩვენი სისტემისა და მის ამოფრქვევას ალბათ ზოგიერთი იფიქრებთ, რომ ერთადერთი მიზანი აქვს, რომ დააზიანოს ჩვენი სატელიტები, რომ წყობრიდან გამოიყვანოს ხომალდები, მაგრამ ეს არასწორია. ჩვენ თუ მზიურ ამოფრქვევას გავყვებით, ის რეალურად ძალიან შორს ჩვენი სისტემის ყველა პლანეტას გაივლის და საბოლოოდ უზარმაზარ გიგანტურ დამცავ კედელს ქმნის, რომელიც დიდ ბუშტს წააგავს. ეს კი ჩვენს ინტერვარსკვლავურ მოგზაურობაში ჩვენი მზის სისტემის მთავარი დამცავი მექანიზმი არის. ჩვენ ყველამ უნდა გავიზაზროთ ის, რომ ადამიანი ზუსტად იმ ატომებისგან და მტვერისგან შედგება, რისგანაც ჩვენი ვარსკვლავი. ჩვენ ყველა ჩვენივე პლანეტით და ყველაფერი, რაც ჩვენს მზის სისტემაში არსებობს, ვართ მზის შვილები და ჩემი აზრით, მზეს, როგორც ჩვენს მთავარ დედავარსკვლავს, ძალიან კარგად გამოსდის თავისი სისტემის დაცვა. სულ ეს იყო, რაც დღეისათვის მინდოდა რომ მომეყოლა თქვენთვის. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, გთხოვთ რომ დალაიქოთ და თქვენი აზრი დამიტოვოთ კომენტარებში. ასევე ვისაც არხი არ გაქვთ გამოწერილი, ჩემი თხოვნაა რომ გამოიწეროთ არხი, რათა არ გამოტოვოთ შემდეგი ვიდეოები. მომავალ შეხვედრამდე, დროებით.